იცი რა არის, ადამიანები ამ ჭამაში, სმაში თავდაწყებას ეცემიან. თვითონ ეს სიმბოლო რაღაცაზე მიგვანიშნებს ერის სასოწარკვეთაზე. სასოწარკვეთის რაღაც დასაფარად ათასნაირი საშუალებები. ერთ-ერთი არის გაუთავებელი რესტორნობანა და დიპ ლიბიდო და სმა. და მანდ მეტი არაფერი არა აქვთ. აი რესტორანი მეტი და ქალი. და ქალიც და სექსიც სხვათა შორის სასოწარკვეთილებიდან გაქცევის კაი საშუალებაა. აი რო ჩავარდა, აი ქალიც კი როცა რაღაცაში მძიმედ ჩავარდება რაღაც, იმ წუთში გარეთ რო გავარდება, აი ნებისმიერი ტიპი რო წააწყდება, ნებისმიერს გაყვება. აი უამრავი ის არის, აი რა ხდება ადამიანის ფსიქიკაში და რა არის ეს გაუთავებელი დოლგარმონი. მასიურად, ნუ ხო არის 2 და 3 და მე იგივე შემიძლია თქვა რაც ათქვი თქვენ რესტორანში, ამაზე გადავიტანო რომ მასიურად ეს გაუთავებელი სიმღერები. თან ძველი აი ფოლკლორი. წარმოიდგინეთ, აი ქალები ფანდურით არის, დოლით, ქალები დოლებით არის, დოლს.